წავიდა. მოგესალმებით ხალხო. ვიცი რომ ძალიან გინდოდა ჩემი დადაჩის რეაქტის ნახვა, მით უმეტეს ერთად რო ვიჯდებოდით, მაგრამ სამწუხაროდ ერთად ვერ ვდივართ, იმიტომ რომ მოუცლელობის გამო ესე გამოვიდა რა. ჩემ შემიძლია დაჩისაც დავაბრალო, აი გამოცდები აქვს ამ ბიჭს, მეც ვმუშაობ და ძალიან გადატვირთული რეჟიმი გვაქვს, ორივეს პირადი ცხოვრებაც გვაქვს ხო ხვდებით და კაროჩე რა, ძალიან ისეთი ამბებია რომ ვერ მოვახერხებთ, მაგრამ დაჩს აქ ახალი MacBook-ი და კომენტარებში რომ მიულოცოთ დაჩ გილოცა MacBook-ებს და სულ მრავალი მოგველოცოს MacBook-ები, Mac მანქანები და Mac სახლები მოგველოცოსო რო დაუწეროთ. ეს რო ყრეობა რომ მოგდებული გაქვს მაგაზე მერე დაგაჯდომ. ეხა შევაჩნიე ეგ. კაი. მოდი, ეხა ვთქვათ რატო ვარეაქტებთ ამ ბედს. რა, რეალურად არც ეხა ხო არ გვეცალა, მაგრამ მოვიცავ. ივენთზე ვიყავი. ხო და ანუ სამი ბეთლი იყო და ყველაზე მეტად ეს მომეწონა რა, ანუ ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს ამ ბეთლიდან, იმიტომ რომ იქ ძალიან გაასწორა. სხვა ბეთლებმა არ გაასწორა ეგრე და აი მესამე სეზონში კონტრას და სკაის ბეთლი ხო ძალიან კაი გამოვიდა რა. მე მგონია რომ ეს ბეთლი თუ არ აჯობებს, მინიმუმ არ ჩამოუვარდება იმ ბეთლს არაფრით. აი შენ გენაცვალე. ხო და კაი სადღირდელოსავით გამომივიდა, მაგრამ მართლა ძალიან კაი ბეთლი იყო. და აი ესეთი close ბეთლი, ნუ იქ რასაც მოусმინე, ძალიან კაი დიდი ხანია არ მინახავს და მგონია რომ ძალიან კარგი იქნება. Close. მენა. Close არის ახლოს მეგობრებო, ვინც არ იცით, იმიტომ რომ ზოგ PUBG-ს მოთამაშეს close-ი დახურული ეგონა. ეს რო იცოდეთ, ეხლა რაღაცა არის გამოვიდა. ხო, close დახურულს არ ნიშნავს, კი, არსებობენ ადამიანები, ვისაც close-ი დახურული გონია. ანუ TDM-ს ეძახდნენ close-ს, იცი რის გამო? იმიტომ რომ ჩარჩოებშია და არა იმიტომ რომ close, ანუ ძალიან მაგარია. ხო, ახლოს, ოკეი. წავიდეთ რა. აი ჩვენ ხო ვიცით რა, როგორ წავიდეთ. იმე რომ ხელ ხმაზე ჩვენ ვიცით კი. Hey. ჩემი სიტყვის ფასი უკვე ყველა მიცის, უდავოდ ვარ ცუდი ჯარისკაცი, პროექტი დავტოვე უმამოდ, არ ვაპირებ დიდხანს მოსმენას აქ შენი ტლიკინის დღეს ვაფუჭებ კიდევ ერთ რეპერს კოა ახალს მიყიდის, ყველა ბეთლზე მახსენებ და ტიპი გადამეკიდა, ეხლა შენ წინ ვდგავარ ხო და თქვია ბარაყ ლეგინდა. ეი, ნახო დღეს რა მოიტანე, ან რა ლაინი ვისგან მოიპარე, ისეთები გელოდება რამე მოიფარე, თუ გინდა მთელი გენგი მოიხმარე, ფრთხილად რამე არ წაიღო ბოი, ბრუტალურია თაირო ბოი, უსახურია შენი რეპი ხო და მომისმინე რამე გაიგო ბოი, ენერგიას გაცლი კი არ გებეთლავები, შენ არა ხარ ნიკოლასი და ნუ მეტესლავები, მგონი სწორად გათვალე რომ ლზე აგიყოლებდი, აბა თქვი ლომი ლამპარდი და ლამპიონები, შენი ლოგოპედი ვიცი შენ სწავლებას მე მანდობს, ლეკვილო მისასწორია მაგრამ ეს სწორად ვერ ამბობს, ვიცი ხალხი ეკრანებზე რატო ჩართავს დღეს ამას, შენ რა უნც კამანდას ქიფავს როგორც ვოლტის რეკლამას, ხო და ვერაფერს იზამ ისეც რომ მე გამაკვირვო ბიჭუნი, თითქოს ყველაფერი კარგი, მაგრამ მაინც ერთი წუნი, რეპერი დიდი ეგოთი დაბალი ფასით, ორსულობის ტესტიც მოგიგებ და შენ ორი ხაზით, ხო და არ ვარ სადისტი, მაგრამ მიწევს რომ გაწამო, ამ დღის მერე უნდა გაგიჩინო ჩემი ფობია, შენ ფეხებს ვერავის მოჭამ, ამიტომ აღარ აწვალო, ამდენ დაჯმას მოტივაცია რომ მოქცე ჯობია, ჩემი ლიომი ხარჯოტია, ცადე იწვალე ჯოტია, ფიქრობ ჯობი ხარჯოტია, რამე იწამე ჯოტია, შენი ფეიქ აგრესიულობით ვერ დამაბოლებ, პროვინციის ლიომო ხონის მარშრუტკას გაგაყოლებ. ეი, თაირო ჯერ იყო მოდა, მაგრამ გადავიდა ხო და მე რო დამინახავ დაიცოდა შეეშინდებოდა, მაგრამ მაინც მოვიდა და რა უნდოდა, კამის არ უნდოდა, მაგრამ გაუსწორდა, ვიცი ეხლა მიზნებს ხედავ, მიზნებს დაისახავ, დაგიორთქლავ სათვალეს და ჩემ ყლეს დაინახავ, რას ამოგქექავს თაირო, რას გამახსენებს, შენ რამდენი ფანიც ყავს იმდენჯერ ბეთლზე მახსენეს, ტექნიკური დეფიციტი ვნახე შენს რაუნდებში, შვილო ისეთი ტექნიკა მაქვს იყიდება ზუმერში, ხო და ბიტზე ვარ ცოტა ჰიტა, IQ ზემოთ აფრინდა, 19 წლის ბიჭი და ღვინდა, შენ ჯერ არც კი იცი რა გინდა, ეს დღე მონოჰოლში რჩება როცა შენი ტირე, მე ვარ ყუმარ თაიროს ნერვები შევიწირე, შენ აქ არა ხარ ცხოველი, ეგ უბრალოდ სიმბოლოა, შენ მარტო მაშინ ხარ სისხლიანი როცა თვის ბოლოა, და თუ მკითხავენ როგორი ბეთლია ვიტყვი რომ პროსტა წავა, თაიროს ძირი გავამწარე და კენწეროში ჩემ ყლეს ავა. შენ კამის მაიკაზე გეგონა რო თქვი კაი მაიკა აცვიათ ხო? აბა. ლინკინ პარკის მაიკა აცვია შეჩემა თაიროს. აა, თაიროს ბაზარი არ არის. კიდევ ერთხელ. ეს კიდევ ერთხელ გამოკეთე რა. რა ჩერებ ეხლა თუ ჯერ გადავახტარ იქამდე და აი აქამდე. ეხლა გავაჩერებ. აი. პირველ რიგში, ეხლა პირველ დასაწყისში რაც მომხვდა, KFC-ს რეკლამა რო გააკეთა კამემ, ხო გაქვს ნანახი? მან ზუსტად რა ფლოუთიც ბაზრობდა, პირველი 10 წამი იმენა ეგ იგივე იყო და ეგ ფლეშბექი მომცა. ბიჭო, რავი, აი კაი იყო რა, მეც ვერაფერს ვერ ვამბობ, ანუ კაია რა, მორჩა, ანუ ისევ ისეა როგორც არის. არაფერი არ მქონია. არაფერი, აი კამის ბოლო 3-4 ბეთლი რომ აჩვენო, ზუსტად იგივეა. პროსტა ტექსტი არის მიკროფონი ანუ კაი იყო. ზოგადად. ჩემი მიკროფონი დახტოდა და ვერ მეხვდი რატო. აა. ხო და ანუ ძალიან კაი იყო, კაი ფანჩები ქონდა, მაგრამ პრედიქტ ფანჩები ქონდა, იმიტომ რომ ხო ვიცოდით ეხლა რომ ლუზე ეღადავებოდა თვითონაც თქვა რა და რაღაც განსაკუთრებული არაფერი არ უთქვამს, სტანდარტულად კამი როგორც წერს, რაღაც ბევრს ხუმრობს ზოგადად რაუნდებში და ეგ იყო რა. ფლოუები კაი ქონდა, ტექნიკურად კაი იყო. მეტი არაფერი. მაინც ერთ წამი მონიტორი ჩავთავ ორი წამი. რატო შიშინებს და? ეხლა ჩემი ხო ორჯერ იქნება. შენი. ცოტა შუშუნებს ხო? კაი არა უშავს. ხო, არაფერი განსაკუთრებული არ იყო, კაი იყო რა. ეს არის ჩემი სათქმელი. MC ძალიან ენაწლიანი ვარ. შევქმნათ ხმაური! რამხელაზეა წერია Linkin Park, ესე ჩემო როგორ ვერ დაინახე. ახლა კარგად მომისმინე, დღეს შენი თავი უნდა გასწავლო შენ. კაი? ბიჭო, იმას არ გავს? სტენდაფერი როა, რა ქვია ბიჭო? ცხადაძე, ვაიმე, სანდრო არ ქვია? აა იმა, სანდრო ცხადაძე, ხო. ონის, ონისე, მე მგონი ონისეს უფრო გავს. რომელიღაცას მოიცა, გავს. ულვაში აქვს სანდროს, სანდროს აქვს ულვაში რა, როგორც მახსოვს და. რავი, ისე ონისეს უფრო გავს? რომელიღაცას გავს უცებ. ია, დღეს მინდა რომ შვიდი ვიყო, ვნახოთ რა გამომივა. მინდა ჟურიმ ხმა მე მომცეს, ვნახოთ რა გამომივა. შევედი ფლოუების მარკეტში, ვნახოთ რა გამომივა. ამ ფასად დიქციას თუ დაიკიდებთ რა გამომივა. ექიმმა მითხრა რომ ხმები თავში არ არსებობს, მაგრამ მიყვარს ეგ ხმები, მე მიხსნია დღეს როგორ უნდა მოკვლა. დანით დაგაცალო, განით დაგამკვრიო თითები თუ მწარე მქონდეს ენა მაგით განთხევინო ბოღმა. ტონს არ ამაწევინო, შენც უკნა იყოს მენა თემას დავდებ თემაზე ერთიც არ გამომრჩება. სად და როგორ გირთხამენ, როცა შენ მეზობლის დედას ტყნავ, მაგ დროს ნაშას გიტყნავენ. იმიტომ შექმენი კამი, რომ შენ გეზიზღება ავ თუ ანუ რეალურად ტრაკი არ გაგ, ამიტომ დღეს დათმობ. ვიცი როგორ გეშინია, ვხედავ არ გაფასებენ, ხელს არ გართმევენ ბოზო რამდენს ბედა. ამ რეპერებმა შეცეს კილოს გეტყვით რაც ხელს ფანჩი არა გაქვთ ფლოუ. გააცინე მოიგე გააჯვით ეს არ არის ადგილი სახუმარო. შენი კუმირის ფლოუთი გებაზრები და კოპირებულო რო გამხილო. ერთ რამეს კარგად განგიმარტავ, ბარემ აქ გახარ და რაღაცო დაგიმალო. შენ ხო ის ტიპი ხარ, რო იქნევ ბიტას, ვისი სახელიც ჩვენ გვესმის აბაუნსებს მანქანას. კამი კამაჯი ესმოდა მთელი თვეები ამ ხალხს, ისე გამოყლევდა ფიქრობს ქურუს აქეთ ეს ისავს და კიდე შემოვიდა ქალაქიდან კარი გურუგუტაიში კამი სად ხარ, კამი არ ჩანს სად წახვედი, ვიცი ისევ აქ ხარ და ჩემ წიყლეს სახით ჩამოკვედი. ეს თემები და მოყვარეობაზე არ გირთხამს, მაგრამ აქ ისეთებიც რო გავაჟღერო სოციუმი გაგრიყავს. და მერე 13-ში მოხდება რა გეტყვია, მარე მარიში ბევრი მტერი მაინც ვარეშობ გამეშვი თუ არ გაქვს ტრაკი ერთ ღამეში დავანგრიე რაცა შენ დამიშლი ბაზარს. შენი აგებულება ანატომია წვეთში განსაკუთრებულია, პირველად ვნახე ტიპი ვინც ორყლიანია. თან ნახეთ შენ იყო ტიპი ერთი წითს და ბიფში იმას ამბობს 4 3 3 დგას უკან. შიგ ხო არ გაქვს მართლა ბიჭო ესეთ ნაპას რას უტყავ? უნდა გტკიცუ არ დამიწყო პინო ჩემ ბავშვს არ ურტყა. მე ვინც მეტაკება უტვინო ან ცოტა ჯიქია, ჩემები კეცავენ ტიპებს ვერ გიშველის ჯიქია. მე ვინც KFC-ს ყირხალ ნუ აცდუნებ, ცარებთები მომიტანეთ იც რო დაგიტკაცუნებ. მოდი დღეს მშობელი ვიქნები და რჩევას გაჩუქებ. შიშის დედას შევეცი შვილო ტრაკს ნუ გააჩუქებ. რა მაი კაი იყო მარტო კაი. ხო რა, ანუ ბევრი შეეშალა. იქ არ მახსოვდა, არ მომხვდა ეგრე, იმიტომ რომ არ მოხვდა შე ჩემო. ბევრჯერ შეეშალა, მართლა არ ანუ არ მახსოვდა. ქნა სამჯერ შე ჩემო. ხო, ბევრჯერ. ბიჭო, რაღაც მომენტებში კაი იყო, მაგრამ ანუ ერთ მომენტში იყო, ერთ მომენტში ძალიან კაი იყო. რაუნდი ვერ გამოვიდა შემდგარი, იმიტომ რომ დაავიწყდა და მერე რაღაცები გადაფარა რა. მეორე რაუნდი ქონდა ძალიან მაგარი, აი ძალიან მაგარი მეორე რაუნდი ქონდა თაიროს. აი რო ნახავ. აქ სპოილერ ალერტი რო გამოვიდეს. ხო, პირველი რაუნდი უეჭველი კამი. მე გადავახვევ რა, რა არის? პირველი რაუნდი უეჭველი კამი წაიღო მაგაზე. პირველი რაუნდი მარტო კამის ქონდა. ეი იოუ! მეორე რაუნდი! MC ჩემგან ხელმარჯვნივ! ბანალურო ლაწირაკო შენ აქ აღარ იქნები შენ ბანძი ჰოლივუდის ფილმი მე ვარ შენი ტიტრები ჯერ 11 საათია ვნახოთ სად გაიქცევი 12-ც რომ გახდეს მაგაზე ყლედ ვერ გადაიქცევი ეხლა მე აგიხსნით ვინ არის და რას წარმოადგენს აქ რომ მოენძრია ვაფშე ძმას რა ეგონა დონე თაირო ნიჭიერი რეპერია ტალანტის მქონე ხანდახან მკვლელობებს და პორნოებსაც უყურებს ხოლმე ვინ და სითხოვს ის აქ იპოვნის თავისას მივცემ მისას მერე არავითარ შემთხვევაში არ ვაცილებ მიზანს კამიე პერფექტო ხო და სულ ტყუილად წვალობ რაც არ უნდა დამატოლო ვერ გადამიღუნავ პიზას მე ვარ დასრულებული ნახატი ხო და გამეცალე მონახაზო თაირო ოცნებობს ამაში რომ იყოს 32 ასო რაღაც ყლეობებს წერს ყოველ დღე და მერე გონია რომ ვერსად ყიდის შენი კარიერა შენი თმასავით ვერავინ გაიგებს საით მიდის კარგი ნიჭის კარგი გამომგონებელი ვარ ხო და მერიდე რასაც მე დაგიწერ ნახევარ საათში შენ იმას უნდები მთელი დღე მე მერიდე თორე პატლეცი შენ აბოზარო მერე მთელი დღე კეთილი ვარ მაგრამ თუ გავბრაზდი მერე მაპატიე ღმერთო შემინდე თაირო ვნახოთ ამ რაუნდს რას გაურითმავ ისეთი ყლე ხარ არტისტებს სიუენზე შუქს გაუთიშავ დამსახურებულია თუ ჩემ წინ ხალხი იმატებს აკაპელას ვიბაზრებ თუ ჩაგვიქრობენ სინათლეს მადლობას ვეტყვი ოღონდ რამე პანჩი გამიძროს კამი ცეცხლია ოღონდ შენ არაფერს გაგითბობს თაირო ბეთლზე გამოდის რო ხალხი დაქრინჯოს მე აღარ მაქვს ბეთლების თავი მაგრამ money talks თავს დავდებ ჯირკზე ბიჭო შენზე თესლი MC თუ არ ვიყო ჩემი სქილები უფრო მაღლა შენ კი დაგტოვებ უკაპიკო თუნდაც ვიყო წაგებული ამ ბეთში შენაირ რეპერებს მაინც ეცმევა ჩემი მერჩი მე შენ არაფერს გერჩი შენ გამეჩხირე კბილში და სანამ მე მახსენებ სპირტი გამოივლე პირში თავი არტისტი გონია და ფიქრობს არის ფილმში ხო და თუ ფილმში ვართ მე შეგეცი მერვე მილში თაირო რეპერია ან ეფექტი მანდელა ფლოუში გაჯობებდი რომ მებაზრა აკაპელა შენთვის უკვე ბევრია მოგვიწევს გადაწევა პანჩების განვადება დღეში ერთი არ აქცდება ხონი შეარცხვინა უკან დაბრუნების ეშინია ცხინვალიდან არ არის მაგრამ ეს მაინც დევნილია გაგიკვირდეს ბეთლის მერე თუ გამელოდი და ახლეა შენი დროა ვიცი ამას დიდხანს ელოდი გავიჩითე დაუნდობელი თუ ჩემი მომენტია მე ვიქნები ღვთაებრივი შენი სედაც კომედია კამი გაგასინჯებს ერთი ორი პანჩი მოგეწია ტიპი რეპერი კი არა ხონის გიჟი პოეტია მე თუ კი რამე გავაკეთე ჩემი და შენი ნაშრომები აგერ დამახიე ოპონენტს გავუშვებ როგორსაც მე მინდა მწარე ლაინებით მაიკი გავხიე დავალება თქვენსაზე მეტი და კვირაში გიწერე რაუნდი გათვლი შემდეგი რომ გამოვიყვანო ბედიდან ჩემი მიჯნებისთვის თაირო გავხვიე შარში ნახევარფინალში ჩარჩი შენ იქნები მონოჰოლის კასილასი დღეიდან იდგები კარში ხო და დღეიდან ნუ წაეთამაშები ბიძას მესამე რაუნდში ბავშო გათხრევინებ მიწას. კაია. მაგრამ კაია რა, ანუ რაღაცა მაგარი და რაღაცა არა. პირველი რაუნდი ჯობდა. პირველი რაუნდი უკეთესი ქონდა ჩემი აზრით. ეს უფრო შინაარსობრივი იყო. ბიჭო, კი, ღვთაებრივი კომედიის ლაინი ძალიან მომეწონა. მონახაზი არ მოგეწონა? იქაც კი, ეგ უფრო მარტივი იყო რა, მაგრამ ისიც კაი იყო და ანუ მახსოვს ბეთლზე როცა ვიყავი რა, ღვთაებრივი რო თქვა მივხვდი რომ კომედიას გაურითმავდა რა და მარტო ჩემი ყვირილი ისმოდა იქ აი ხო ცოტა წყნარი ბითი იყო და მე ვყვირი იქ მარტო კომედიას რა და ანუ ეგ კაი იყო. ერთ მომენტში ოფ ბითი იყო, დაჟე ვთქვი რა, როცა ის მიდიოდა რაუნდი, ანუ ერთადერთი რა შეგრძნებას დამრჩა, აი წინა ბეთლზე მეორე რაუნდი რა მაგარი ქონდა, ხო გახსოვს? ბიჭო, მეორე იყო ის. ანუ ბითი არ იყო. და მაგას გავდათ ხო მაგიტო ვთქვი ხო, მეორე იყო მეთქი. ბიჭო, ხო, ბითი ცოტა სტრანი იყო რა. ანუ ცოტა ისეთი ბითი იყო, მაგრამ მე მგონია რომ აი ბითს ვერ მოუხდა ჩემთვის ვერ მოუხდა ბითს რა, ანუ არ ვიცი, ჟღერადობის ამბავში ძალიან სუბიექტურია, მაგრამ ანუ ჩემთვის ბითს ვერ მოუხდა ისე როგორც ველოდებოდი, მაგრამ რაუნდი კაი იყო რა. ნორმალური. აი ხო რა, პირველი ჯობდა ჩემთვის რა. და შინაარსობრივი იყო, მაგაში გეთანხმები. ხო, ანუ ამას უფრო ეგ დატვირთვა პირველ რაუნდში მეტი ეღადავა. ხო, პირველი რაუნდი ისეთი იყო რა, ეფექტისთვის იყო პირველი რაუნდი იტოქში და მეორე იყო რომ აი რაღაც ვიბაზრო. შინაარსობრივი, აი რო დაგაფიქრებს ეგეთი პანჩები ქონდა და კაი. მოსასმენი იყო, მეორე იყო მოსასმენი. რატო რა არ ვჩერდებით? მზად ვართ გავაგრძელოთ. გვერდზე რატო დგანა თუ კამერა აქვს გვერდზე? MC შინგახალ მარცხნივ! ძალიან მაგარი ქონდა ეს. შენში კარგი ვერ ვნახე და თუ რამე გაქვს ეგეც მოусვი. დღეიდან იფლექსა ვეხარ მოწყნული თაინოსი. პოსტალიონ ბიჭებს დავხვდით და ავახიეთ ჩაი. ვჭეხავ შერავ დელავ ხერხავა გეყოფა კაი. გამიუტარებს ისე თუ დარებს ურტყამს გთხოვა ნუ შემდგები. გამიშენი და ჯეხილი კაცის დედას შევეცი. პროექტს უნდა ამან გამაგდოს და გამოიდაროს. ფინალში ერთი ხმა და ორი ფლოუ გამოიტანოს. ნაბოზარი ენით განაჩენი გამომიტანოს. ისი არ ქნათ მოგიტყნათ და უკან გამოგიგზავნოთ. მოსკა ეუბნება ბანის რეპერებს ეტენება. ამ დროს გვერდით ყავს მაკაცი პროჭი არ ეკერება. აქციებზე ბანისთან რა გეი პორნო მომიწყე. ტრაკზე ნუ იხევი ისეთ ხო ვერ რატის მოგიწევს. რაო რა ვქნა ესე თესლი რო არ გამოდის არ გამდის. ეს რა მითხრა გეკითხები თავიდან არა მომდის ხო. დღეს ვერ დაყრი ბომბებს ნახდიო სამამე უკან მიდგას და გაჯეით ნაღმზე. საპასუხოდ შენ რას იზამ კარგად იცი აქ არიდეს კონტრა თორე რა უნდოდა მაიკლას გამოცდილებში უნდა ჩაისვას ტიპი ვინც გამოცდილია. მითხარ ისეთ გაიზარდია შენი რა მოტივია აქამდე ვერ გაგაჩერეს არა უშავს მოტივიან. იყოს ვინ ამ საქმის კეთება მარტივია მაგრამ ისევ ხატა ომ ბიტებზე კვლავ ვერ მოდელიას. და თან იმდენ რეპერს ბაძავ ფიქრობ რომ ხარ ქენიე ლამარი თუპაკი ბიგი სხვა მრავალი ვაზელინის ოვერდოზი ფიქრობს ნიკის უკან დგავარ ანუ ეძმა კაცები ეგ მაგათმაც კარგად იციან რომ უძვრებია მიტო ვართ ერთზე ფასები. ია ნაინამ იმდენ ჯერ თქვა რო ეს ბიჭი შემოიზარდა. წინა ბედზე შევამჩნიე ცოტა დაგიბოხდა ხმა. მოდი დღეს თამაშს მე შემოგთავაზებ. ეხლა რასაც ვიზამ ჩემ ყლეს იზამ ანუ წააგე. არ არსებობს ვეცემი და მერე ფეხზე ვევდგები. და მიგდეთ მაიკლა დავანახო ნახდი სიგიჟე. მოგაგდებ ესვიანად დავდე შენი გრეხები. არ მინდოდა მომიწია ჩათვალე შენ მიბიძგე. Open ear-ზე ოცნებები ხდება. ბანის წინ დგება ეგ face off-ი. აქვე მოკვდება ბავშვი მარტოვდება. დღეს მე მარტო კამის არა შენ ვიმყოფ ბავშვს ვტყნავ. ერთ დღეს თუ მოაწევინებ ტრაკსაც მოგზებს თანახმა. ამის გრეხები აუ რაც ხელია დაიროსაურა აუ რაც ხელია ხო არ შევაგოკმა რაც ხელია რომ მოვიგო დღეს ბეთლი მაგრამ მე ეგეც არაფერს ვეტყვი. მიზანი ერთზე მოვტყამ პლან ბი. ერთი კამი მყავს ბეთზე ბევრი კამი მყავს პენისში. მე რა შუაში ვარ შენივე ცხოვრები ჩემივე თავი და ხუპე. იმიტომ აწვევით ისევ რო იცი შენ ტრეკებს არავინ არ უსმენს. პროექტის მაკაცობა მაგრამ კიდეა მოვა და დაგიგრეთ ფუძეს. ჩვენი ავტოსახლში ბრაზდება როცა რეპი ხმის გამო დაუწუნეს. შენ ნაირებს კარგად ვიცი რომ ავტოს რო ეძახის. არა არ ბაცავ ტაჰას ეს მანერები საიდან გაქვს? შენ იმედი კარგი დროს ვიცი მაგრამ დღეს ხმებს და კარგავ. მთელ პროექტს მარტო ფაქტავ. გინდა რომ მოვრჩე გტანჯავ. ია ერთხელ ვერ ვიბაზე ყურში ირეო და მეტრონომი. ფაქტები ვინც არის ბაზრობს ტყნავდეს მთელი მონოჰოლი. ბანისთან დისშიც ვერ ატრაკებს კაი სახელს იყენებ. არც ერთი ვართ გეი ნუ გვიძვრები ვერა გვიყენებ. შენაირი ძალიან ბევრი მყავს ნანახი მე შენთან რა უნდა დავთმო. ამდენი რეპერი ვერც ერთი იღებთ ხმას როცა ამდენი რამე ყარს. შევეცი PVP flows-ას თუ flow-ზე მეტად ხუმრობა ფასობს. შევეცი ხმებსაც საკუთარ თავთან ისედაც ჩემპიონი ვარ. молодец. ჩაუთე მე ჩაუთე. ძალიან კაი ხო და ავთოს რო ეძახის, აი კარების ღოს მეკობრეებში არის ბარბოსას ეძახის, ყველა ბარბოსას და ჯეკ ბეღურა ეძახის მარტო ჰექტორს და ეგ მომენტი მქონდა ეხა, აი ავთო რო დაუძახა, აი კამის მაგალითად ავთო რო დაუძახა რაღაცნაირი. ავთო ძალიან კაი იყო. ბიჭო, კაი იყო ძალიან. კაი იყო, კაი რაუნდი ანუ ნახე, მაიკლაშიც მომეწონა ადრე ერთი რაღაცა რა, ანუ რაც იბაზრა რა, რომ ბიძაშვილის და თემებს რო შეეხო ისეც რაც მართლა რო ისაა რა, აი მაყურებლის დოზით რო ყლის, ხო იცი, ანუ ამანაც რო იბაზრა ეგეთ რაღაცა, ანუ ეგეც კაია რა, რომ ანუ ამდენი რაღაც ყარს და ხმას რატო არავინ არ იღებთო. ანუ ეგეთ რაღაცები მევასება რა, რომ ანუ მარტო ერთ რაღაცაში რო არ არის სულ რა, ხო რა, ანუ ძირითადად ყველა ტრიალობს ერთი რა თემების კი არა, ერთი თემის ირგვლივ, ოღონდ რაღაც თემებია, რომლებიც არის მაინც ერთია საბოლოო ჯამში, ექვსი თემაა მაგალითად და მაგ ექვს თემაზე ბაზრობს ყველა. ხო და გაასწორა მაგ ბიჭო, ძალიან გაასწორა და ანუ ის იყო, დალაგებული რაუნდები ხო ქონდა რა, თან მრავალფეროვანიც იყო და ტექსტი საღოლ, ანუ აი ბითი აი მე ვთქვი რა, ეს ბითი თაიროსი იყო და ეტყობოდა რა, რომ ანუ ამან ბევრად კარგად მოირგო ბითი. კი. ან ბევრად მოუხდა რა და მესამე რაუნდი გადაწყვეტს რა. იმიტომ რომ აშკარად პირველი იმან წაიღო, მეორე ამან. რაუნდი MC ჩემგან ხელმარჯვნივ შევქმნათ ხმაური! გასაიდუმლოებული რეპერი ხარ ამ დღიდან დაგარქვი საიდუმლო და სამარეში ჩაგიტან. ეი, წუხსია თაირო, მაგრამ მერე კი წაითვა, მაგრამ მე რო დამინახა რო სამეჭი რატომ არა? იბეთლავებოდა მეთქი რატომ არა? თაიროსგან გავაკეთო კარბონარა, მაგრამ არა, მე ჩემ სტილს არ გადამუხვევ. ფანჩები სხვა მაქვს შერწყმული ფლოუში. რეპერი და მღალა ხო და დანდობა მინდოდა რატო შეიყავი რამე სხვას მოკიდე ხელი შენს მერე კიდევ ერთ რეპერს ველი კიდევ ერთი რეპერია რიგში არ მინდოდა გავიჭიდე თქვენი მწვრთნელი შენ არ ჩვევი ალოცვა ჩემ რეფერენსებს ადრობ ჟიური რამდენი ხმა მომცა მაგრამ ჩემი ხმით ბაზრობ მე ვარ იმ ტიპებს შორის ვინც მართლა ჯოჯოხეთი ნახეს ან რა შვიდი ერთად ბიჭო მარტო მე მოგიტყნავ სახეს მაღალი ევერესტი ყოველთვის ჩანვარ თოვლში შენაირი რეპერები და ხლებზეა წყვია მოლში წინა სეზონზე რო გაგულავე სიზონოვში ეხლა ყველა წავალთ ბათუმში და შენ გააჯვავ ხონში მოემზადე და ჩემთან მოგიწევს გამოცდა რუსია ვინც დაგევასა ყველა ყლე რატო გამოდგა ამ შენ რო არ გაგიმართლა ეგ დუხი ჩემთან არ გაჭრის კამიხა ფოკუსნიკია და თაი როსაც გადაჭრის მჭრია მემსებს ჭერში ვაწყობ ხალხი ამბობს მადლობას ჩითაულ ლექსებს შენ ვინ განდობს ბეთლის მერე აგიხსნით მე და თაიროს განწყობას მე უბედურების ძარცეს კიდე პროსტა ჩამოკრავს ისეთი ყლე ვერსები აქვს ყოველ ღამე განიცდის ბიფი აქვს ბანისთან ოღონდ ეს ბანი მათ არ იცის შენ დიქციას რო უსმენ ყურები სხვაგან გამირბის თაირო ინგლისურია როგორც წერს ისე არ ითქმის იჭიმება თითქოს რეპერები ყავდეს მოკლული ლილს თუ ვერ იძახი შეეშვი ეს დედამოტყნული შენი თამაშობ ლინკინ პარკის მაინც არ ვაცვე მაინც და მაინც ისე გატრიალებ ამაყობს პროექტის სპონსორი ხო და მიდი ჭამე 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 შენ ბოზო ან და არ გინდა გადასარჩენა ჯობს რო ილოცო ასოებს ვერ იმორჩილებს რანაირი მწერალია გინდა გქონდეს მყარი ასო მაგრამ ეგეც მე მაბია შენთან არ მაქვს მორიდება პრობლემა გაქვს გალობასთან და თუ რამე მოგინდება დამელოდე კალიონკასთან ლირიულად პირში გაძლევ არ მჭირდება პრელუდია თან მღერითან ამბავს ხვები ვერ ისუბნის მელოდია. ძალიან კაი იყო, აი ძალიან კაი იყო. და სხვათა შორის რუსია სტატისტიკას მეორე რუსი აგერ ვარ ძმაო და მე ვიზე ვთქვი, კამიზე ვთქვი, სქაიზე ვთქვი, ტახაზე ვიძახდი, მაგრამ მაშინ ვიდეოებს არ ვიღებდით. ყველა მაგარი გამოდგა ძმაო. მე ვინც დამევასა ყველა ბა და ბანი ხო. მე ვინც დამევასა ყველა მაგარი გამოდგა ძმაო. შენ დაჟე პირველი ფსონი ბანიზე გააკეთე. როცა გაიქცა. ჯერ კიდე მაშინ როდესაც წააგო ისე რომ ტაჰა მაგარია ძმას რო იძახდნენ, ტაჰაზე მაგარია თქო, ვიძახდი მართლა რომ ჯიუნასთან რო გამოვიდა, მაშინ ისე დამევასა ტაჰა რომ აზრი არ აქვს. და კაროჩე, ვიზეც კი ვთქვი რომ მაგარია, მეთქი ან ფინალში იყო ან მოიგო. ნუ ორმა მოიგო და ორი ფინალშია. აი ძმაო, რუსია უნდა იყო ესეთი. ხო და ძალიან კაი იყო. აუ ძალიან. კაი ბეთლი იყო ძალიან რა. კი. მესამე რაუნდი. პროსტა მგონია რომ წინა ბეთლი ჯობდა კამის. და იქ ფაქტი არ მომწონს. ბიჭო, სკაის წინა ბეთლიც ჯობდა. არ მაქვს ეგ ნანახი და ასე რომ ეგ არ ვიცი ხო და სკაისთანაც თუ ეგეთი ისა ტენდენციაა რომ ისიც ქვევით მოდის, მაშინ ძალიან სხვა ფინალში რომ არც ერთი არ ვარგოდეს ეხა. არა, მაგის შანსი არ არის. ორივე ძალიან მაგარი იქნება. კამის წინა ბეთლის მეორე რაუნდი იყო, აი რაღაცა. იმენა აი ის მონაკვეთი უნდა ამოგეჭრა და უნდა გესმინა იმენა ესე ყურსასმენში, ოღონდ ისე დინამიკში არა. ბიჭო, რადგან ის ბეთლი არ დავარე, აქ ერთი ორი სიტყვით რაღაცას ვიტყვი რა. ანუ Sky იცით რომ ჩემი ფავორიტი არის რა, PvP flow-ში ზოგადად და ძალიან სუსტი ბეთლი, ანუ როგორი ბეთლი ქონდა, იცი, აი მაიკლის პირველი ბეთლი ხო გაქვს ნანახი? ერთად რო დავარე ერთად. ანუ ძალიან მაგ სტილში წაიყვანა, ანუ აი საკუთარ მოედანზე გადაწყვიტა, რომ ანუ მაიკლას მოედანზე თამაში გადაწყვიტა, ის მარტივად რო ავხსნა რა და ანუ მანდ ეგეთი ეფექტური არ იყო, მოუგო, ცალსახად მოუგო, ანუ აი ორი აზრი არ არის მაგაზე, უბრალოდ Sky-ის ეფექტურობა რაშიც იყო, ეგენი დაიკარგა რა. შესაბამისად, ანუ მაგიტომ არ ვფიქრობ, რომ რეგრესი იყო ბეთლის თვალსაზრისით, ოღონდ ანუ რაღაც თვითონ დააკლბარა, უბრალოდ ეგეთი რაუნდები დაწერა და მგონია, რომ ფინალში კამი ისეთი არტისტია, რომ იმას გააკეთებს, რაც უნდა გააკეთოს და რასაც ველოდებით. ერთიც და მეორე არტისტიც და მგონია, რომ ძალიან ცეცხლი ფინალი იქნება რა. ძალიან ცეცხლი ფინალი. ეგ არის და ეგ. იმენა ის იყო შიც ჩემ გურამ შეროზია. ძალიან ცეცხლი ფინალი იქნება. მაგის გამო ეხა რო გესროლა ხო აი. Discord-ი რო გათიშე, ეხა რო Discord-იდან გახვიდე უცებ. ანუ აი ეხა რო უცბად გავქრე და ვაჟაზე აღმოვჩნდე. რა ცეცხლი ფინალი იქნება შენ ხო? აუ და გააჯვი რა. დამანე მეტავ. ეი იოუ! ძალიან ჰოტ. რაუნდი! MC Goosebumps მაქვს. შევქმნათ ხმაური! აი. ალე უნდა დაასხა შეშება. არ გაქვს ნიჭი კაცი რო ნუღა კამიკაძო რო გიყურებ მგონი ყლე კი არა კამიკაცო სალამი ვის ვესაუბრები. მომეკ. ნაგებია ფურცლები, შედეგები შეიცვლება, ამას ვერ შეგბირდები. თავის თავს ეღადაო ეხა? შორს ვერ გაფრინდები. მოვედი რო დავანახო პატენტებს, ვერ მოიგებს ვინ ჩუტკებზე წერს ამ ფეიქების განახებ სახეებს, ვინც ხალხს სხვანაირად აჩვენებს. პროექტში რო ხედავენ დარღვევებს, ნეტარ არ არის მიზეზი მაგის, ალბათ ისო ისე ვიმეორებ მანერებს და ვერ ჯინა ფურთხი ჯანდი. მე მინდა რომ გაჩვენო არ ხარ ღირსი ჩემპიონობის და არც ხარ წმინდა. იმდენი გათესლე სახეზე ვერავინ ვერ მოგწმინდა. შევეცი შენაირ გმირებს ხალხისთვის თავს ვერ გაწირავ. იმენტის შვილსაც შევეცი ვინც სახლში შენზე გათითა. განავიბრალებ რო ვარ მე რკინის უბრალოდ ვხდები და ვტყნავ ამ ტკივილს, ეს არის მიზეზი გმირი ვარ ფილმის მიზეზი რატო დავიდგამ გვირგვინს. სწორი აღქმა მაგ სივრცის რაც აქამდე ესე დღეს ვიმკი ისე მწარედ ვეხები ამ ბოს ბიჭებს უკვე ამ კიდესშიც ფეიქ რეპერებს ნისავ რა თავად ხარ რა გამოდის თუ გადისავ პოზებს მეცოდინება რომ გაფოსდი ნუ ახსენებ ქუჩას როცა კამერებში ერთადერთს გაუძლებ და ისიც აქ არტურას ხელში. დღეს მე დაგაკომპლექსებ შენ სადე იქნებ გაიხსნე ბეთლის მერე მე გასწავლი ლიფი როგორ გაიხსნა. მეთქი ხალხსაც ვაჩვენებ ფოტოს რო პოზიორობს ლიფთან ერთად უკვე არ მჯერა რომ ცხვირის გარდა რამე გრძელი გაბია. ფა ფა ვაგვარ რა ხდება ბროს კი რაზე ბაზრობ შენ ხარ გამ გამ შენი ბაზარი აქ არ ჟერა არავის შენი ბაზარია ბლა ბლა იმის მერე დაიწყე ტრაკის თამაში რაც ერთი დისი გავარდა ტიპი რა ბანძია ქუთაისია ჯვამ და ეს რუსთაველზეა ვარდა. ვიცი გინდა იყო სახეს ნუღა ჭიმავ ეი ვერ ხარ მამა ფლექსი ვერ ხარ ხამზად შიმა ევი ბათუმი ჩემ უკან აქეთ გადებ ჯადოს ეი ვისაც უნდა ომი ჯობია რომ დათმოს ეი არ გაგიტყდეს ნაშის ამბავს აგიხსნი რა პონტია შენ რო შეყოფ სადმე იქ თავიდან შესაყოფია. ვიცი ბევრი რამის დღეს მე დაგიტოვე ფობია სადაა მოსკ ამასთან როგორც მაკაცო ბოსი აქამდე რას დავაფეილე გამოვედი და ერთ დღეში დავდე რომელსაც აქ იმის ტრაკი რო წამართოს მაყუთი წავიღებ ბანკს მე ამ ლაინების ბარი გარშიბიდან დავაყრევინებ ფაქტებს მერე აქამდე ჩემგან მოტყნული რეპერების სიაში ჩავწერ ბათუმში ბავშვები მაჯერებდნენ მთხოვდნენ მომეგო თქვენ გამო ფინალს მათ ჩამოვიტან ცოტა მომეც დრო გრეხი იმდენი რომ ებაზრა რა უნდა მომეთრო პინო შენ ბავშვს აგერ პირში ვაძლევ ხო ის მის ეკოც მოდი შევაფასებ კაი ვარდან რაღაც დამაკლდა და თუ ეგრე მაშინ ამ რინგს მაინც ვტოვებ ამაყად ან მგონი პინოს ვირთხა თავისო როში ჩავაგდე მაშინ მოდი არ დავინდობ ბარემ აქვე დავმარხავ მოვტყან თქვენი ძალა მირჩევნია მართალი ვიყო მოვტყან კამერებიც რადგან იმას გაჩენს რაც არ ხარ მოვტყან არტისტი ვისაც უდევს და ვერ გამოიღებს და თუ ეგრე ღრმად გიდევს მინდა რომ უფრო შეიყო ბევრჯერ შევიგინე მაგრამ რა უგნა ძაღლმა მინდა გაიგოს რო ხართ ფეიქები და იბოხმებით რომ ვერც ერთმა ჩემგან ყლე ვერაფრით წაიღო. ნიშანი იყო. ვა ბიჭო, კაროჩე კამი მოიგო. იქაც ეგ ის იყო, რომ პირველი რაუნდი კამი, მეორე თაირო, მესამე კამი. იქაც ეგრე დამილაგდა და აქაც ზუსტად ეგრე მოხდა რა. მესამე რაუნდი ბიჭო, ბევრად კარგი ქონდა კამის რა. ჩემ ბევრად კარგი რა, უკეთესი. არ იყო არც თაირო, კაი რაუნდი იყო, არც შეშლია, ანუ ტექნიკურად კარგად შეასრულა, უბრალოდ რაღაც განსაკუთრებული, რაც მე დაჟე პირველი და მეორე რაუნდი უფრო დასამახსოვრებელი იყო ვიდრე მესამე, არა და მესამე პირველს უეჭველი ჯობდა რა. გამოიწერეთ არხი მეგობრებო, გამოიწერეთ დაჩი ჩემი Instagram-ი და TikTok-იც და ყველაფერი აღწერაში იქნება. მე მეც სათქმელი არაფერი არ მაქვს, ფინალი იქნება, იმედია კარგი. ერთი წუთი, უბრალოდ გეჩქარება და ანუ რო იცოდეთ, კომენტარებში დაუწერეთ, რომ უბრალოდ ეჩქარება და მაგიტო თიშავს ვიდეოს და გაჯი. ნახვამდის.